ჩვენ განვიხილავთ ამ კანონ პროექტს იმისათვის გადაიდო განხილვის სხვადა, რომ ჩვენ დამატებით სიღრმისეულად ვიმსჯელოთ კანონ პროექტთან დაკავშირებით, მოგახსენებათ მიზანი ყველას აქვს ერთი, თუმცა ვერთანხმდებით გზებზე, ბიზნეს მიღწევის გზებზე, აქედან გამომდინარე გვჯერდება სიღრმისეული მსჯელობა. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რის საფუძველზე მიიღწევა უკეთ მიზანი. მიზანი არის მოგახსენებათ ნარკო მოხმარების შემცირება და ასევე ჰუმანური პოლიტიკის გატარება. ეს არის ძირითადი მიზანი, ძირითადი ხაზი. მთავარია ჩვენ სწორად განსაზღვროთ, თუ რა მოგცემს ამ მიზნის საუკეთესოდ მიღწევის საშუალებას. მე რამდენჯერმე თქვიდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არც ერთი მხრიდან არის ორი, ასე ვთქვათ, განსხვავებული მოსაზრება, არც ერთი მხრიდან სიღრმისეული არგუმენტები ჯერჯერობით არ მომისმენია. ჩვენ გვჭირდება ასეთი სიღრმისეული მსჯელობა და ამის საფუძველზე ჩამოყალიბდება საბოლოოდ კანონ პროექტი. ყველას მოუწოდებ, რომ წარმოადგინოს საკუთარი არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ყველაზე კარგად ვითარების გამარჯვება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება უმრავლესობის შიგნით პოზიციების შეჯერება და ასევე გვჭირდება უფრო ფართო ფორმატში პოზიციების შეჯერება ოპოზიციასთან, ასევე არასაპარლამენტო სუბიექტებთან, პოლიტიკურ პარტიებთან, ასევე არასამთავრობო სექტორთან, ნებისმიერ მხარესთან, რომელიც დაინტერესებულია საქართველოში ვითარების გაუმჯობესებით ამიმართულებით. მათ შორის, რა თქმა უნდა, საპატრიარქოსთანაც იქნება მსჯელობა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველა ის ხარი იქნება ჩართული, რომელიც არის დაინტერესებული კანონ პროექტის, ასე ვთქვათ, შინაარსით.